ფერები მას? ფერები ეხლა უკვე ვთქვით. ანუ ბორის ოქსიდი და კიდევ რაღაცა. ალუმინი, ხო. ანუ აი ეს მინის ჩაბერვის მიღება სხვადასხვა განსხვავებული მინის შედგენილობებთან დაკავშირებით, ყველა აი ამ შეკითხვებზე გამცემთ პასუხს, გასაგებია? მე ფერებსაც გეტყვით, მაგრამ ჯანაში არ გადაყვაპა ერთი. მაგ ფერებსაც გაწევთ, რა თქმა უნდა. ფერებსაც გეტყვით იმდენ. ლურჯი მინა მიიღება კობალტის წითელიც ხომ მიიღება? კობალტის იმის შენ რა ხელი დაუქნე. რა ქვია გადაუღებ ხო რა. ისა მწვანე მიიღება ქრომის, კიდე ისა ფერი მიიღება მანგანუმის და ეხლა სადღაც ზემოთ იყოს. ძნელად მღობად მინაში ნატრიუმის გაჩუმდით ერთ წუთი. ძნელად მღობად მინაში ნატრიუმის ოქსიდის მაგივრად რა გვაქვს? ძნელად კარუ რას რა ვარნახი შენ უკვე შეგაფასე ხა ამას ვაფასებ ლუკა. ძნელად მღობადი. დიახ. კალიუმი. რა კალიუმი? რა არის? რა რანაერთია? ოქსიდი. კალიუმის ოქსიდი როგორ არის? კალიუმის ოქსიდი მითხარი როგორ არის? შამილი. ფორმულა კალიუმის ოქსიდის. შამილი ორჯერ მაგის. ა კალიუმ 2. კალიუმ 2. ორი ორი. მითხარი ძნელად მინის ფორმულა მთლიანად. როგორ გამართა? დიახ.